აი ეს მინდა გააფიქსირო, რომ რამდენი ავტომობილი იწყობა ერთ დღეში. ათასობით ავტომობილი იწყობა. ჩვენ შენ ხედე აქ წესიერად გადაიღე, აი ნახე, აი ეს არის ავტოქარხანა. აი შეხედე. აი ესენი ჩვენ, აი ჩერი, ეს არის ჩერი, ეს არის ჩვენი დისკუსია, ეს არის შეხედეთ. აი შეხედე როგორ იწყობა ავტომობილები. ეს უკვე მზა მანქანები. ეს არის უკვე მზა მანქანები, ესე მოდის და ესე აი ეს არის ბიზნესი. აი როცა სახელმწიფოს აქვს ეს გაკეთებული, მაშინ არის სახელმწიფო და მაშინ არის ძლიერი. დიდი მადლობა. კიდევ რაღაც მონაკვეთებს აგიხსნით. ახლა იმდენად აღფრთოვანებული რო ვარ, ცუდად ვარ უკვე რა, რასაც მე ახლა ვხედავ. აბა ბედნიერად.